სასწრაფო ცნობა, რომელიც მთელი მსოფლიოს ახალი ამბების ნომერ პირველი თემაა. ისრაელმა ღაზის სექტორზე სამხედრო შეტევა დაიწყო. ებრაული, ავიაციის, სამიზნე, ჰამასის სამხედრო მეთაურია. ჭურვი იმ ავტომობილს დაეცა, რომელშიც აჰმედ ალ-ჯააბარი იმყოფებოდა. ორგანიზაცია ჰამასის სამხედრო მეთაურის ლიკვიდაციას ოფიციალური თელ-ავივი უკვე ადასტურებს. ისრაელის თავდაცვის სამინისტრო აცხადებს, რომ ალ-ჯააბარი ტერორისტი იყო. ისრაელმა ღაზას ომი გამოუცხადა და შესაბამისად ისრაელი აპასუხისგებელი ყველანაირ შედეგებზე აცხადებს. ჰამასი და ჯიჰადით იმუქრება. ბოლო ფართომასშტაბიანი სამხედრო იერიში კოდური სახელწოდებით გამნარი ტყვია ისრაელმა ღაზის სექტორზე 2008-2009 წლებში მიიტანა. მაშინ სამკვირიან სამხედრო დაპირისპირებას 1400 პალესტინელი და 13 ებრაელი ჯარისკაცი შეეწირა. არის საფრთხე, რომ დღევანდელი ინციდენტი ფართომასშტაბიან ომში გადაიზარდოს და მაშინ ჩართული არა მხოლოდ პალესტინა და ისრაელი აღმოჩნდნენ.